ყველაზე ძვირფასი რაც გვაქვს დროა. დღეს ადამიანები მას აღარ ხარჯავენ უბრალოდ სივრცეებზე. ისინი ირჩევენ როგორ იცხოვრონ, სად იგრძნონ სიმშვიდე და რას მიანდონ მომავალი. ნდობაც სწორედ აქ შენდება. არა სიტყვებით, არამედ გამოცდილებით. სიტ ამ სიზუსტის გარანტიაა. შედეგი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, ყოველთვის შეესაბამება ჩანაფიქრს და აუცილებლად სრულდება დათქმულ ვადებში. თითოეული კვადრატული მეტრი ემსახურება ერთ მიზანს, რომ ადამიანი ცხოვრობდეს ქალაქში, ბუნებასთან ჰარმონიაში. დრო მიდის. ჩვენ ხელშია ის, თუ რა ტემპში ვიმოქმედებთ და ვაქცევთ დაპირებებს რეალურ შედეგებად. ბათუმში მშენებლობა მხოლოდ სისწრაფე არ არის. ეს არის პასუხისმგებლობა. ზღვა, ტენიანობა, კლიმატი, ყველაფერი სიზუსტეს მოითხოვს. სწორედ ამიტომ ტემპოში ყოველი გადაწყვეტილება დროზეა გათვლილი, რომ შედეგმაც დროს გაუწყოს. ჩვენთვის ხარისხი ნიშნავს პროექტი დასრულდეს ზუსტად ისე, როგორც დაიგეგმა, რადგან ჩვენ გვესმის, რას ნიშნავს დროულობა და დრო და ჩვენ მას ვაფასებთ. გუნდისთვის, რომელიც დროს პატივს ცემს, ცხადია, რომ წარმატებული ბრენდი სწრაფად არ შენდება. სწორედ ამიტომ ჩვენი კომუნიკაცია ტემპოს რეალურ შედეგებსა და ღირებულებებს ეფუძნება. გვჯერა, რომ ძლიერი ბრენდი გრძელვადიანი მიზნებითა და თანმიმდევრულობით იქმნება. ტემპო დროთა განმავლობაში უფრო მეტ ღირებულებას იძენს. ეს არის ადგილი, სადაც ადამიანები სიამოვნებით ბრუნდებიან. ყველა ქალაქს აქვს მომენტი, როცა მისი მომავალი ყველაზე სწრაფად იზრდება. ბათუმისთვის ეს დრო ახლაა. ტემპო სიტი სწორედ ამ ახალი განვითარების ცენტრში იქმნება და სწორ ინვესტიციაში მთავარი მხოლოდ ადგილი არ არის, მთავარია დროულობა. დღეს მიღებული გადაწყვეტილება ხვალ სრულიად სხვა ღირებულებად იქცევა. დროა შენმა ინვესტიციამ შენთვის დაიწყოს მუშაობა. ტემპოში გვჯერა, რომ ნდობა სიტყვებით არ შენდება. ნდობა შენდება დროში შესრულებული დაპირებით და რეალური შედეგით. ერთი ეტაპი უკვე დასრულდა, ახლა მომდევნო ეტაპის დროა.